ამას დაუწყე ამ სტადიონზე. ვიყავით 11 წელს, როცა მომიყვანა წვრთნელმა როინ სოდაძემ და მისი ხელშეწყობით დაუწყე ბავშვთა ფეხბურთის. ჩემი საყვარელი ქალაქისთვის წვრილი მაქვს შეტანილი, რომ ახალციხე ერთ-ერთი გამორჩეული კლუბი იყო, ვინაც პირველივე სეზონში მეხუთე ადგილი ავიღეთ უმაღლეს ლიგაში. ეს იყო, რა ვიცი, აი მართლა სასწაული და მე ისე მოხდა, რომ ისე განვითარდა მოვლენები, რომ კლუბი ფაქტიურად უკვე დაშლის პირას მიდიოდა, იმიტომ რომ ფინანსებზეა ყველაფერი მაინც დამოკიდებული და ახალციხეში ვერ ხდებოდა ვარჯიშები, თამაშები და იქიდან გამომდინარე გუნდმა გადაინაცვლა ბორჯომში სავარჯიშოდ, რაც ყველაზე დიდი შეცდომა იყო, დღესაც ვამბობ, იმიტომ რომ ჩვენი მაყურებელი იქ ვერ ჩამოდიოდნენ, ვერ გვიჭერდნენ მხარს და ახალციხე გამოირჩეოდა მაყურებლის მხრიდან მაღალი ხარისხის მოსვლისთან დამოკიდებულებაში და ძალიან ბევრი მაყურებელი დადიოდა თითოეულ თამაშზე. და მაყურებელი რომ უაკლდა თამაშებს და იმათ ფინანსების პრობლემაც იყო და ფაქტიურად გუნდმა მერე ფინანსების გამო დატოვა უმაღლეს ლიგას და დაამთავრა ფეხბურთი. ახალციხის ფეხბურთი ეხლა როგორც არის, ხო, ეხლა ესე არ უნდა იყოს, ასეთი სტადიონი, ასეთი ქალაქი, რომელიც მართლა ფეხბურთით იყო აფთოვანებული ყოველთვის, როცა გუნდი იყო და სურვილი მაქვს რა, უბრალოდ ყველას უთხოვო და ჩემი ხმა მივიდეს იმ ადამიანებამ და ვისაც შეუძლია რომ გუნდი გააკეთოს. ფაქტიურად ეხა გუნდი აღარ არსებობს. ვაფშეთ ერთი ბავში არ დარბის სტადიონზე, როცა ამ სტადიონზე ძალიან ბევრი ბავში იზრდებოდა და უბრალოდ ინტერესი არ არის. ქალაქიდან გამომდინარე არ არის ინტერესი. ვინმე უნდა დაინტერესდეს მაგალ ამას უბრალო ადამიანი ვერ გააკეთებს, აიმიტომ რომ ყველაფერი მაინც ფინანსებთან ერთად არის დამოკიდებული და ყველა გვპირდება რომ აქ უნდა იყოს ხალიჩი, აქ უნდა იყოს მოწესრიგებული ინფრასტრუქტურას. ეს ხდება 10 წელია, 15 წელია, ამას ვისმენთ? უბრალოდ ამის გამკეთებელი არავინ არ ჩანს. თუ ფეხბურთი არ გიყვარს, თუ ფეხბურთი არ გაინტერესებს, გუნდს ვერ გააკეთებს.